ნაციონალური მოძრაობის პასუხამდე ბიძინა ივანიშვილის შეთავაზებას პირველები ლეიბორისტები გამოეხმაურნენ. ქართული ოცნების ლიდერმა დღესდილით თქვა, რომ დებატებში შეხვდება იმ ოპოზიციურ პარტიებსაც, რომლებსაც ხელისუფლების სატელიტებად მოიაზრებს. შალვან ათელაშვილის გუნდმა შეთავაზება მიიღო. ვაღიარებთ ყველაფერს, თუკი ბიძინა ივანიშვილი ტელე დებატებში დაგუჭდება, განაცხადა პარტიის სახელით გიორგი გუგავა. ჩვენ ვაღიარებთ ამ ქვეყნიურ და იმ ქვეყნიურ ცოდვებს, ყველაფერს. ონ გამოვიდეს იმ შუშის კოლბიდან, შემალული, დაჯავშნული რო არის, გამოდი, ბიძინა, ბიძია და დაჯექი დებატებში, თუ რაიმეს თავი გაქვს ყოლგვარი წინაპირობების გარეშე. ვაღიარებთ ყველაფერს, რასაც ჩვენ ჩათვლის საჭიროდ. ოღონ გამოდი და დაჯექი დებატებში.